ასილარი რომელიც ემატება IP-ის პოლიციის აიტუ შეიძლება გაგუმართო ისთვის არის ეს თანხა. სპორტის IP-ის თანხა ემატება 20000 ლარი წყალსაფრენ სკოლის სკოლა სამოქმედო ტერიტორიის იჯარის თანხას იხდის და ეს 20000 ლარი ამ იჯარას მოხმარდება. წყალსატრიალურო სკოლის სკოლა სარგებლოს მაგ ტერიტორიით და გადაიხდის ეგარის თანხა. სამი თანხა ბატონები თანხა. დაუხდით თანხას, რომელსაც ქალაქიდან თანხა იჯარითაა გაღებული ტერიტორია, ჩვენ აფორმირება იქ ივარჯიშო, ამაზეა საუბარი, ხო? მე ვიცი რომ ეს საკითხი გადიოდა, მე ახალთან არ არის და მაშინ რაღაც მოკოლეგებმაც მაშინ ცდი აზრი გამოთქვეს, რომ არის ეს მიზანში წოდები და თქვენ ქალაქის მეზო და ებარებინა ეს ადამიანები და შეეწყოთ ხელი როგორც ჩვენ უწყოთ ხელს, როგორც იყო ჩემოსული ბელორუსის ნაკრები და ცხოვრობ და იმ ადამიანის კომპლექსში იქ და რას თანხებს ეთხოვენ რა გარენდის და ჩვენ ბავშვებმა რომ ფაზე ისრიალონ ამაში 53 წლიდან ვარჯიშ ზუსტად რა ტიპის ბავშვები და ხო 53 წლიდან ეს არის კერძო ტერიტორია და იქ ხომ მაგათ კაბიგე ამოუთხოვია და არის ეხლა აპირებენ 2021 წლისთვის ხო ბატონო ასე თქვა ჩემპიონატის ჩატარებას და ეხლა თუ მაგალი და ეს თანხა რაღაცა იმას იტანს ინფრასტრუქტურის გამოძიებისას და იმას მოხმარდება ხო ხა ევროპის რაღაც ევროპის ტონეზე ევროპის ჩემპიონატის ტონეზე საერთაშორისო ტურნირი ამადა თუ ჩაატარებს ეს ამადები და ხო ამ დროს მოდის ფედერაცია მაგი ძალიან ესეთი კარგი საქმე იქნება ჩვენი ქალაქისთვის და ანუ ჩვენ ეს არა ფონია იქნება ხოლმე ინფორმაცია მოხრე არ მომავიდა ვიდეო მაგას მოყოფაზე იყო საუბარი ხოდაშო ჩვენ ზოთა მოყოფაზე იყო საუბარი და გამოყოფა არ გამოდიოდა იმიტომ რომ ოპტიმიზაცია გაგეთდა იდარა ევროპის ჩემპიონატის ჩვენ ჩასვით ამ ბიუჯეტში დევს 80000 დოლარი დაფინანსება ბესიკის ქუჩაზე ფაზიკო ბაზის ხელფასს უფრო ვიცა უნიშნავ ვიღაცას რა.